მომსახურების ახალი ხელწერა. Autotech Service Starti. Მისამართი: ხარაგაული, ჩხერიმელა სტადიონის უკან. ასეთი შეიძლება იყოს თქვენი მომავალი საქმე. 2015 წლის 15 მარტიდან აწარმოე საქართველოსი პროგრამის ფარგლებში იწყება ახალი პროექტი: მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობა. ვისაც გაქვთ მისწრაფება, წამოიწყოთ ახალი ბიზნესი, მიაღწიოთ წარმატებას და ამით დაეხმაროთ საკუთარი რეგიონის განვითარებას. საშუალება გეძლევათ მიიღოთ შესაბამისი ცოდნა და დაფინანსება 5000 ლარამდე. წარმატებული რეგიონი, ძლიერი ქვეყანა. Проект ახორციელებს მეწარმეობის განვითარების სააგენტო.